Tatoe sheni mtsvane kvali eko gakvetili ghia tsiskush da sasargeblo informatsia. Kompaniya saknakhshiris morigi eko aktsia dgebulshi. Saknakhshiris GHG jgupma garemos datsvisa da bunebrevi resursebis saministros mier inicirebuli aktsia mtsvanetvis pharglebshi ivnisis tveshi dgebulshi rigit mekhote aktsia gamarta. Rogor gamoviqenot saqopatskhovrebo narchenebi da rogor mivtset mas akhali funktsia. Am temis praktikul shesrulebas 50-amde baghis aghsazrdeli pedagogebtan ertad gaetsno. Plastmasis ერთჯერადი ჭიქები, ჩანგლები, კოვზები, თეფშები, გამოყენებული პლასტმასის ბოთლები, საწრუპები, ჩხირები, ბავშვებმა საყოფაცხოვრებო ნარჩენებით ახალი ნივთები, ფოტოჩარჩოები და სათამაშოების საკუთარი ხელით დაამზადეს. პატარებმა ამ დღეს ისწავლეს, როგორ აქციონ ნარჩენების სასარგებლო ნივთება და როგორ დაალაგონ და მოუარონ გარემოს. საქნახშირი ჩართულია გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ უკვე ერთი თვის განმავლობაში მიმდინარე აქციაში. ჩვენ რამოდენიმე სარეკრეაციო ზონის მოწყობის შემდეგ დღეს მოაწყოთ აქცია, რომლის ფარგლებშიც ჩვენ პატარეებს მომავალთაობას ვასწავლეთ, თუ როგორ შეიძლება იმისთვის, რომელიც უნდა თქვა ნაგავში გადავარონ, მოაწყო რაღაც მეორადი ნივთები. ეს აქცია მიიღებს, რა თქმა უნდა, უფრო სისტემატურ ხასიათს და მომავალშიც ჩვენ დავტოვეთ ჩვენ მყვანე კვალს აი ამ აქციის ფარგლებში. დღეს გავაკეთეთ ჩვენ სხვადასხვა გვარი ნივთები. გვასწავლებს კიდევ, რომ არ უნდა დავყაროთ ნივთები ძირს. ამისთვის არის განკუთვნილი სანაგვე და იქ უნდა ჩავყაროთ ნივთები, რაც არ გჭირდება. ჩვენ ეს ნივთები დავამზადეთ საყოფაცხოვრებო ნივთებისგან, რომელსაც ნივთებს ყრით გარეთ. მაგალითად, ბოთლებისგან დავამზადეთ პეპლები, ყვავილები, ასევე გავაკეთეთ ბოთლებისგან გოჭებით დავამზადეთ და სხვადასხვა ნივთები. აქციის ფარგლებში ბავშვობა კომპანიისგან საჩუქრებით მიიღეს. ნაყინი და საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის პარტნიორი არასამთავრობო ორგანიზაცია ეკობიჟინის მიერ მომზადებული წიგნი, როგორ გარდავქმნათ ორგანული ნარჩენი ღირებულ პროდუქტად.